წლის ბოლოს ორნიშნა ეკონომიკური ზრდა გვექნება, რაც საქართველოს ავტომატურად გაიყვანს ევროპული ლიდერების რანგში. ამის შეერა საქართველოს ეკონომიკის მინისტრს ნათია თურნავას. კიდევ ერთხელ გილოცავთ ამ სასიხარულო ფაქტს. მანამდე ეს გითხრა პრემიერმა ირაკლი ღარიბაშვილმა იგივე თემაზე. ამის პარალელურად ამავე კვირაში საქსტატმა ასეთი კვლევა გამოაქვეყნა. 2021 წლის ივლისიდან ოქტომბრის პერიოდში შინამეურნეობების 5.8%-ში ერთმა წევრმა მაინც დაკარგა სამსახური დროებით ან ხანგრძლივი პერიოდით. ამასთან იგივე პერიოდში ოჯახების 16%-ზე ოდნავ მეტს შეუმცირდა საშუალო ყოველთვიური შემოსავალი. ეს უარყოფითი ტენდენციები უფრო მეტად უტევს ქალაქის ვიდრე სოფლის ტიპის დასახლებებს. შემოსავლის შემცირების ძირითად მიზეზად COVID-19 და მასთან დაკავშირებული გარემოებები სახელდება. კვლევა აჩვენებს, რომ ყველაზე ხშირია კომპანიის ან ბიზნესის მოთხოვნის შემცირება, შინამეურნეობის წევრის ხელფასის შემცირება, შინამეურნეობის წევრის სამუშაო საათების შემცირება, კომპანიის ან ბიზნესის დახურვა და ოჯახის ერთი წევრის COVID-ით ავადმყოფობის გამო სხვა წევრის მუშაობის შეუძლებლობა. ევროპისთვის საერთაშორისო სავალუტო ფონდის უახლეს რეგიონულ პროგნოზებს წინ უძღვის მთავარი დათქმა: გაურკვევლობა ჯერ კიდევ მაღალ დონეზე ნარჩუნდება. ამის მთავარი მიზეზი კი ევროპულ ქვეყნებს შორის ვაქცინაციის არათანაბარი ტემპია. აქედან იმ დასკვნის გამოტანაც შეიძლება, რომ ევროპული ლიდერები პირველ რიგში სწორედ ის ქვეყნები არიან, სადაც მოსახლეობის დიდი პროცენტი სრულად აცრილია, რადგან მხოლოდ ამ პირობებში შეიძლება ბიზნესის სრულფასოვანი ფუნქციონირება, ინფლაციის შემცირება და ეკონომიკურ ზრდაში საბაზო ეფექტის მაქსიმალურად გამორიცხვა. ორნიშნა ეკონომიკური ზრდა კარგია, თუმცა აქაც არ ვართ ბოლომდე ლიდერები. ირლანდია ჩვენზე ბევრჯერ დიდი ეკონომიკა წელს, იგივე საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგნოზით 13%-ით გაიზრდება. ნინო ევგენიძე იქნება ამ ბლოკში ჩემი სტუმარი. ნინო, გამარჯობა. მეც გილოცავ მოსალოდნელ ორნიშნა ეკონომიკურ ზრდას. რამდენად ინკლუზიური იქნება ეს ზრდა? ხო, მოგესალმები ელენე და ძალიან წუხვარ, რომ რაღაცა დამცინავად მიწევს ამ თემაზე საუბარი, იმიტომ რომ ნებისმიერ ნორმალურ საზოგადოებაში და ნორმალურ ქვეყანაში ის, რომ შეიძლება რაღაცა ეკონომიკური ზრდა ხდებოდეს ქვეყანაში, შეიძლება ნამდვილად მისალოცი ამბავი იყოს ნებისმიერი მოქალაქისთვის. მაგრამ ამ შემთხვევაში საქმე გვაქვს რაღაცა თავის მოტყუების და მოქალაქეების გაბაიბურების მორიგა ახალ შემთხვევასთან, იმიტომ რომ თუ გადავხედავთ მონაცემებს, 1994 წლის მერე 2020 წელს როგორი ეკონომიკური ვარდნაც იყო, ასეთი ვარდნა არ ყოფილა მართლა 1994 წლის შემდგომ ამ ქვეყანაში. რა არ გამოულია ამ ქვეყანას, როგორი მთავრობები კორუმპირებულიდან რეფორმატორებამდე. მაგრამ ის, რაც ამ ხელისუფლების პირობებში ჩვენი ქვეყნის ეკონომიკას დაემართა, ასეთი მაგალითი ალბათ არ ვიცი, არ მოიპოვება სავარაუდოდ ამ ქვეყნის ისტორიაში. იმიტომ რომ არის, რომ იყო პანდემია, სრულიად ეს არის სრულიად არასწორი და გაუმართლებელი, ასე ვთქვათ, არგუმენტი, იმიტომ რომ 2000 თუ ჩახედავთ მონაცემებს, ატომღაც ჩვენი მეხსიერებიდან და თავრობა ამას რაღაც აპელირებს, 2019 წლის მონაცემები საერთოდ უნდათ რომ მოსახლეობის მეხსიერებიდან წაშალონ. თუ გადახედავთ 2019 წლის მონაცემებს, 2019 წლის ბოლოს საქართველოში ინვესტიციების მოცულობა იქნებოდა მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა თუ სხვა მონაცემები იგივე იყო, რაც 2012 წლის ბოლოს. რაც იმას ნიშნავს, რომ ბოლო 8-9 წლის განმავლობაში საერთოდ 1 ცენტითაც არ გაზრდილა საქართველოს, ასე ვთქვათ, მთლიანი შიდა პროდუქტი და არ საქართველოს მოსახლეობას თუ ინკლუზიურობაზე ვსაუბრობთ, ამისგან არანაირი სარგებელი არ მიუღია. ნუ საშუალოდ იზრდებოდა 5-6%. თქვენ ვერ დამისახელებთ, გეტყვით, 2012 წლის დასაწყისში მთლიანი შიდა პროდუქტი ერთულ მოსახლეზე და 2019 წლის ბოლოს მთლიანი შიდა პროდუქტი ერთულ მოსახლეზე იგივე არის, ის კი არა, 2012 წელს $300-ით უფრო მეტი იყო. ამიტომ მე ვსაუბრობ ამერიკულ დოლარში და არა ლარში, რაც კიდე უფრო შესადარისად. დიახ, ამიტომ თქვენ რაც მონაცემები მოიტანეთ ახლა UNICEF-ის და საქსტატის მიერ გაკეთებული, კიდევ ერთხელ ცხადყოფს, რომ ეკონომიკურ რაღაცა ეკონომიკურ ზრდაზე საუბარი ცოტა თუ საბაზისოთ იმას ავიღებთ, რომ 2020 წელს არაფერი არ ხდებოდა და ფაქტიურად ამ ხელისუფლების პირობებში და ამ მათი მხრიდან პანდემიის, ესე ვთქვათ, მართვამ
როგორაც მართეს კატასტროფულად და ჩემი აზრით, როდესაც რაღაცა დადგება და ეს პოლიტიკური ნებათაღელვა ჩაცხრება, აუცილებლად საგამოძიებო კომისია უნდა შეიქმნას იმასთან დაკავშირებით, თუ რატო ყავს დღემდე ყოველდღე 80 გარდაცვლილი და რატომ არის დაინფიცირების ასეთი მაღალი მაჩვენებელი, იმიტომ რომ ეს ხელისუფლება ყველა მიმართულებით იქნებოდა პანდემიის მართვა, ადამიანებზე ზრუნვა, თუ რაიმე ინკლუზიური ეკონომიკური ზრდის შემოთავაზების, ან რაიმე რეფორმის წარმართვის კუთხით, ყველა მიმართულებით ჩაფლავდა. და ამ ეკონომიკურ ზრდაზე ხა საუბარი ცოტა სასაცილოა, როცა ყოველი მეხუთე ადამიანი ამ ქვეყანაში არის უმუშევარი, დაკარგა სამუშაო ადგილი, კომპანიებმა დაკარგეს შემოსავალი იმის გამო, რომ მთელი აი ამ 2 წლის განმავლობაში თუ პანდემიის შეფასებას ავიღებთ, ასე ვთქვათ, საბაზისო რაღაცა ნიშნულად 2020 წლის შემდეგ ალბათ მიმართულებით და ფაქტიურად გენოციდი მოუწყეს საკუთარ ხალხს იმითი, როგორაც მართეს ეს პანდემია და როგორაც მოხდა იმ საერთაშორისო დახმარებების გამოყოფის, ასე ვთქვათ, ათვისება ქვეყნის ხელისუფლების მხრიდან არამიზნობრივად, როგორც ეს საქართველოს ხელისუფლებამ გააკეთა. ეხლა მოდის ის დრო, როდესაც ძალიან კონკრეტულ ნიშნულზე შეიძლება, ნიშნული შეფასებაზე შეიძლება დადგეს საკითხი, ხო? იმიტომ რომ ვთქვათ, ვაქცინაციის ეროვნული გეგმით 2021 წლის ბოლოსთვის მოსახლეობის 60% უნდა იყოს სრულად აცრილი და ჩვენ ჯერ ვხედავთ, რომ 35-ია, ხო? 35% არის, ხო, დაახლოებით, ასე ვთქვათ, აცრილი. ვისი პასუხისმგებლობა უნდა დადგეს, თუ ეს ვერ შესრულდება? რა თქმა უნდა, წინა პრემიერ-მინისტრის და ახლანდელი პრემიერ-მინისტრის და ზოგადად ამ პასუხისმგებლობაზე საუბარი ციცით რაში მდგომარეობს იმ საზოგადოებაში, როდესაც არაფორმალური მართველობა არის და ასე რომ გინდოდეთ პასუხისმგებელი პირის გამოკვეთა, რომ ვერ გამოკვეთავთ, იმიტომ რომ ყველა ვიცით, ვინ იღებს გადაწყვეტილებებს, ერთი ადამიანი, რომელიც მართავს ამ ქვეყანას არაფორმალურად და არაფერზე არ არის პასუხისმგებელი, იმიტომ რომ ჩვენ ედვარდ შევარდნაძის დროს ვიცოდით, ვინ იყო ოფიციალურად პასუხისმგებელი, თუ რამე ასე ვთქვათ, რაღაც დარღვევები მოხდებოდა. სააკაშვილის დროს ვიცოდით და ეხლა მოსახლეობის აღქმით, ხო ხვდებით, არც ერთი პრემიერ-მინისტრი ამ პასუხისმგებლობის გამოხატულებად შეიძლება ვერ ჩაითვალოს, იმიტომ რომ ყველამ იცის, ვინც არის ის არაფორმალური ერთი ოლიგარქი გადაწყვეტილებების მიმღები. ეს არის პრობლემა და ამიტომაც ვიხევთ, ასე ვთქვათ, დემოკრატიული განვითარებიდან უკან. ამიტომაც არ აგვაქვს თავისუფალი სასამართლო სისტემა და სანამ ეს ინსტიტუტები არ იქნება დემოკრატიულ, ასე ვთქვათ, განვითარების საწყელს არ დაუბრუნდება, მანამდე ამ ქვეყანაში ვერც ეკონომიკურ ზრდაზე, ვერც დამატებით ინვესტიციებზე, უცხოური ინვესტიციების მოზიდვაზე საუბარი, მე ვფიქრობ, რომ ვერც ერთი ეკონომიკური თეორიის გნებავთ პრაქტიკული გნებავთ თეორიული სახელმძღვანელოში ვერ ჩაჯდება და თუ რამე ასეთ წარმოვიდგენენ საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლები, დიდი სიამოვნებით, მეც გავეცნობოდი, ალბათ გავიღრმავებდი ჩემ ცოდნას ამ კუთხით. ხო, აი გული მწყდება, რომ ყველა ჩემი რესპონდენტი, რომელიც და ეს ფონი, როგორც ჩანს, ძალიან მოქმედებს ჩემს რესპონდენტებზეც, იმიტომ რომ ყველა შემთხვევაში საქმე მიდის სწორედ პოლიტიკური ანალიზისკენ და გვერდზე რჩება, ესე ვთქვათ, აი ის მომენტები, რომლებიც უშუალოდ ეკონომიკას, ამ ქვეყანაში ბიზნესის წარმოებას, ამ ქვეყანაში ინვესტიციების მოზიდვას, ანუ რასაც საქმის კეთება სჭირდება, რეალურად ამას პრაქტიკულად ეს ყველაფერი გვერდით. ეს პროცესი ერთმანეთგან განცალკევებული ვერ იქნება, ჩემზე უკეთ მოგეხსენება და უამრავი სამეცნიერო ლიტერატურა ამაზე, თუმცა ამაზე არსაუბარიც პრობლემაა, ასე ვთქვათ, იმას ვერ განასხვავებ ერთმანეთისგან. ეს არის სახელმწიფო პოლიტიკის წარმოება და ამ პროცესში პოლიტიკურ სტაბილურობას, პოლიტიკური ინსტიტუტების არსებობას, დამოუკიდებლობას და ძლიერ ინსტიტუტებს ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება და თუ ჩვენ ვიქნებით მაჩანჩალა, კორუფციაში ჩაფლული, ინსტიტუტები მოშლილი, სასამართლო კლანის პირობებში არსებული ქვეყანა, ვერაფერი ვერ მოხდება და ამიტომ პირდაპირ კავშირშია ეს ეკონომიკური. ვერ ვიქნებით, იქნება რომ ევროპული ლიდერები ვერ ვიქნებით. რა თქმა უნდა, ევროპულ ლიდერობაზე საუბარი, საერთოდ მე წარმოუდგენლად მიმაჩნია იმის გათვალისწინებით, რომ სწორედ ევროპას ვეუბნებით უარს იმისთვის, რომ ჩვენს ქვეყანაში განხორციელდეს რეფორმები და ვეუბნებით, რომ მათი დახმარება არ გჭირდება იმისთვის, რომ ეს რეფორმები განვახორციელოთ. ეს არის პასუხი
ევროპულ, ასე ვთქვათ, ლიდერობაზე ჩვენი მხრიდან საქართველოს მთავრობის მიერ, ასე ვთქვათ, გამოთქმული და ამიტომ ესეთ თემებზე საუბარი ცოტა სასაცილოთაც აღარ არის უკვე. არც მგონია რომ აი ეს არის პრობლემა, რომ აი სასაცილოდაც არ მიგვაჩნია ამ თემებზე საუბარი, არ ფიქრობ. იმიტომ რომ სასაცილო არა, მე უფრო სატირალი მგონია და ეს არის კატასტროფა, რაც ახლა ქვეყანაში ხდება. ეს არის კატასტროფის ქვედა ნიშნული და რა ვიცი, თუ უნდათ რომ თავი მოიტყუონ, კი ბატონო, უფრო შეუძლიათ კი გააგრძელონ ამ ტყუილში ცხოვრება, მაგრამ რეალურად ყველა მხო ვიცით რომ გარეთ რაც ხდება, რა. თითოეული ადამიანი რას გძნობს და რას ფიქრობს, ხო ვიცით? რამე მოგონილი სტატისტიკა ხო არ არის, რომ 80 ადამიანი იღუპება ყოველ დღე? და რა ვიცი, მეტი რა დამადასტურებელი საბუთი ან რა დამადასტურებელი სტატისტიკა, ასე ვთქვათ, შეიძლება იყოს საჭირო იმისთვის, რომ ვაღიაროთ, რომ ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვართ და აქედან გამოსავალი სასწრაფოდ უნდა მოვძებნოთ. კი ბატონო, გავუსწოროთ თვალი იმას, რაც ჩვენს გარშემო არის. და სულ ბოლოს შევაჯამოთ, აი პოლიტიკა არ მინდა უფრო თამაში, მესმის რომ გამოსავალი შეიძლება აბსოლუტურად სხვაგან დევს დღეს, მაგრამ წმინდა და ჩვენს ფარგლებში რომ დავრჩეთ, რა შეიძლება გაკეთდეს, რა ნაბიჯები შეიძლება გადაიდგას იმისთვის, რომ რეალურად თავის მოტყუება კი არ იყოს, რეალურად იყოს თქვათ დაბრუნება, როგორც თქვი 1994 წლის, ხო, ნუ ასე თქვა, ფაქტები ამას მეტყოლებს, ისტორიული მეხსიერება ამ ქვეყანას ჯერ კიდევ გააჩნია ყოველ შემთხვევაში 30 წლიანი იმის ფარგლებში და გამოსავალი აქედან არის ერთადერთი რეფორმების, ასე თქვა, დღისწესრიგზე დაბრუნება. დაიღალა ხალხი, არ ვიცი, რამდენი პრემიერ-მინისტრი შევიცვალეთ და ყოველს რაღაცა ახალი განვითარების გეგმა აქვს, ახალი სტრატეგია აქვს, ოღონდ მე ამ სტრატეგიებს ვერავინ ვერ ხედავს, ან დაწერილს, ან შექმნილს. იხარჯება უამრავი დონორების ფული ამასთან დაკავშირებით, რომ რაღაცა ინვესტიციების გეგმა შეიქმნას, სტრატეგია შეიქმნას. არ ჭირდება ამას ამდენი წერა კითხვა, ამას ჭირდება ხედვა. თუ საით გინდა დაინახო შენი ქვეყანა უახლოეს 2-3 წელიწადში, გინდა იყოს დემოკრატიული და განვითარებული ქვეყანა, ამ შემთხვევაში რეფორმების განხორციელება, რასაც ჩვენი სტრატეგიული პარტნიორები მოგვიწოდებენ, არის ნომერ პირველი ამოცანა. თუ არ გვინდა ამის კეთება, მაშინ შეგვიძლია რომ ციფრებით, ასე ვთქვათ, манипуლირება მოვახდინოთ და დავირწმუნოთ თავი და ვიცხოვროთ თხოვილში და ვამტკიცოთ, რომ ასეთი ეკონომიკური ზრდა არასდროს არ მომხდარა ამ ქვეყანაში, იმის გათვალისწინებით, თუ შევადარებთ, რომ რა ვიცი, გასულ წელს 0 იყო, მინუს ყველაფერი იყო, ეს ყველაფერი. ძალიან დიდი მადლობა ნინო ევგენიძემ, EPRC-ის აღმასრულებელი დირექტორი იყო ჩემთან ერთად.